ამ სურათზე თუ იპოვით ძროხას, მაშინ გადმოგცემ აი ამ ბუსკვეტს. დაიჭირე ხელში, არავის არ ანახო. <laughs> ძალიან რთული საპოვნელი ძროხაა, მაგრამ თუ იპოვე, მერე თვალები ვეღარ ამოიგდებ. სულ შენ თვალწინ იდგება ეს ძროხა და მანამდე კომენტარებში დაწერეთ, აი პირველი ვინ იპოვა ძროხა და პირველი ვინც დაწერს კომენტარებში სად არის ძროხა, სად აქ ქვევით? არა, არ არის მან ძროხა. ანუ აი დიდი ძროხა არის, რასაც ქვია. პირველი ვინც გამოიცნობს ხო რას ვამბობდი, ყველამ დაულაიქეთ კომენტარი. კომენტარებში ჩააგდეთ სურათები, რომ გამოიცანით და სად არის ძროხა. აბა სად არის? აი იცი რა ხელა ძროხა არის. ფაქტიურად მთელი სურათი არის ძროხა. ძალიან დიდი ძროხა არის. მინდა გითხრა რომ ჯერ ვინც აქამდე ვეცადეთ რომ ეს ძროხა გვეპოვა, ვერ ვიპოვეთ. მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი, რადგან 200 000-მდე გვიყიდია, სულ ცოტა ავიდეთ, რა შეიძლება მალე 200 000 გამომწერს. მინდა დაგეხმარო. აი ნახევარზე გაყავი და ამის იქით არის. მარცხენა მხარეს არის ძროხა. ხელა მინიშნება მივეცი, ქრისტი. ფაქტიურად მარცხენა მხარე მთლიანად ძროხა არის. მოდი მე შენ ეხლა განახებ სად არის ძროხა და ხალხს კიდე არ ვანახებ სად არის ძროხა და თქვენ თვითონ გამოიცანით სად არის ძროხა. უყურე? აი ამ სილუეტს ეს ყურები, თავი, ყური და აი ძროხის თავი. ცხვირი. აი ეს ხედავ? თვალებს რომ მოჭუჭავ თავს აი ეს თვალები. ხედავ ძროხას? აქა კი. ძალიან მარტივი ყოფილა. არა უშავს, პირველ ჯერზე ამას ვერავინ ვერ ხედავს. აიღე ეს ბუსკვეტი გახსენე და ვნახოთ შეგნით რა ამოვიდა. კომენტარებში ისიც დაწერეთ რამდენი ბუსკვეტი გაქვთ გახსნილი. ამოვიდა ესეთი ულამაზესი საათი, ნახეთ ყავისფერი საათი და რაც მთავარია უგემრიელესი ლავლავი.